30-ი პირდაპირ ეთერში ბრუნდება რა სტრუქტურულ ცვლილებებს გეგმავს თბილისის მერი არატომ იღო დედაქალაქის მთავრობამ დუბლირებული ფუნქციების მქონე სიპების გაუქმების გადაწყვეტილება არატომ შეიქმნა ეს სამსახურები და რა სარგებელი მიიღო ქალაქმა მათი ფუნქციონირების შედეგად თბილისის მერის მოადგილე ირაკლი ლექვინაძე უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს ბატონო ირაკლი მოგესალმებით ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო ბატონო ირაკლი თბილისის მერია ფინანსური რესურსის დაზოგვას იწყებს ამაზე დღეს უკვე იყო საუბარი დედაქალაქის მთავრობის სხდომაზე ასევე ცნობილი გახდა რომ სიპები და აიპები შერწყმა და ოპტიმიზაცია იგეგმება. გადაიხედა პრიორიტეტები თუ ანუ რამ განაპირობა ამ ტიპის გადაწყვეტილების მიღება თქვენი მხრიდან? მაგა მოგესალმებით, ჩვენს მაყურებელს მივესალმები. დღეს რატომღაც ყველა მედია საშუალებაში ორიენტირი იყო ერთ პერსონაზე და ერთ ორგანიზაციაზე, მაშინ როდესაც ეს პროცესი უკვე დაიწყო წინა მთავრობის სხდომიდან, ანუ ერთი კვირით ადრე და დღეს უკვე მერმა თვითონ გააკეთა განცხადება დაწყებაზე იმ ოპტიმიზაციის და სტრუქტურული ცვლილებების მიმართულებით, რომელიც იგეგმება, რომლის მიზანია პირველ რიგში ფინანსური ნაწილის, ასე ვთქვათ, ფინანსური დანაზოგების შექმნა, რომელიც ახალი რეალობის პირობებში უნდა მოხმარდეს იმ საჭიროებებს, რომელიც თბილისს მრავლად აქვს და საჭიროა ამ ახალი გამოწვევებისთვის და ახალი პროექტებისთვის გარკვეული ფინანსური რესურსი და ასევე მეორე მიმართულებით ეს არის კოორდინაციის უფრო ეფექტური მექანიზმი, რადგანაც ერთი ვერტიკალის ქვეშ და ერთი ქუდის ქვეშ მოყვეს ის სხვადასხვა ორგან სტრუქტურულ ერთეულებში არსებული პროგრამები, რომელიც არის ერთი პროფილის. წინამთავრობის ხდომაზე ესეთ გაერთიანებას ადგილი ჰქონდა რამდენიმე შეპესეს მიმართულებით, ეს არის თბილისის ჯგუფის ინათლის ქალაქი, შეპესე უძრავი ქონება და შეპესე თბილისის პარკები, რომელიც ერთ სტრუქტურაში იქნება და განახორციელებს იმ სერვისებს, რომელიც სადაც აქამდე ეწეოდა. დღეს რაც შეეხება ეს იყო ეკონომიკური პროფილის სამსახურის და აიპების კონსოლიდაცია, კერძოდ ეკონომიკური პოლიტიკის სამსახურის შემადგენლობაში გადაინაცვლებს თბილისის მეწარმეობის ხელშეწყობის ცენტრი და ასევე სიპი, რომელსაც ქვია ტექნოლოგიური განვითარების ფონდი. ეს ჩვენ მოგვცემს ფინანსურ ნაწილში დაახლოებით წელიწადში 2.3 მილიონიან ეკონომიას, მხოლოდ ადმინისტრაციული ეკონომიის ხარჯზე და ასევე ის პროგრამები, რომლებიც იყო გადანაწილებული ამ სიპებში, თავს მოიყრით ერთ სტრუქტურულ ერთეულში, სადაც ვფიქრობთ, რომ იქნება უფრო მეტი შესაძლებლობა ეფექტურად განხორციელების ამ პროექტებს. მეწარმეობის ხელშეწყობის ცენტრი თქვენს ახსენეთ, ბატონ ირაკლი, დამოუკიდებლად აღარ ფუნქციონირებს, სწორედ თქვენ აცხადებთ, რომელსაც ამ დრომდე ყოფილი ვიცემერი ალექსანდრე მარგიშვილი ხელმძღვანელობს, ანუ ეკონომიკური პოლიტიკის საქალაქო სამსახურთან ამ ცენტრის შეერთებას, ისევე როგორც ვთქვათ, მის შექმნას და ზოგადად არსებობას მოყვა ყველაზე მეტი გამოხმაურება, რაც თქვენც აღნიშნეთ. შეგიძლიათ განმარტოთ, ვთქვათ, რა თანხის დაზოგვას ვარაუდობთ, ნაწილობრივ უკვე ამაზეც ისაუბრეთ, ან მეწარმეობის ხელშეწყობის ცენტრის ხარჯზე და რა კონკრეტულ პროექტებზე მიმართავთ ამ გამოთავისუფლებას? კი ბატონო, მეწარმეობის ხელშეწყობის ცენტრის ტექნოლოგიური განვითარების ფონდის და ეკონომიკური პოლიტიკის საქალაქო სამსახურის გაერთიანების შედეგად ჩვენ ჯამში ვიღებთ 2.3 მილიონიან ეკონომიას მხოლოდ ადმინისტრაციულ ნაწილში და ასევე ჩვენ გეგმავთ გარკვეული პროგრამების შეიძლება კორექტირებაც მოვახდინოთ და ესეც მიემატება ამ დანაზოგს. ჯამში თუ ჩვენ შეხედავთ, აი გითხარით 2.3 მილიონი, რაც არის ეს ადმინისტრაციულ ნაწილში. პროგრამების კორექტირების შემდეგ გვეწოდინება ის დამატებითი თანხა, რომელიც ამ პროცესის შედეგად მივიღებთ. გარდა ამისა, თუ გლობალურად შევხედავთ, ოპტიმიზაციის პროცესს, რომელიც მერიაში ხორციელდება, 3.5-მილიონი დანაზოგია დაახლოებით 4 შეფესეს გაერთიანების შედეგად, რომელიც წინამთავრობის სტომაზე გაცხადდა და უკვე მიმდინარეობს და ჯამში კიდევ სხვადასხვა აიპების გაერთიანების შედეგად, რომლებიც ჩვენ გვაქვს სპორტის, კულტურის თუ განათლების მიმართულებით, შესაძლებელია დაახლოებით 8 მილიონის ფარგლებში გარკვეული დანაზოგის მიღწევა. მეწარმეობის ხელშეწყობის ცენტრმა, ბატონო ირაკლი, მისი არსებობის განმავლობაში, თქვათ, რას მიაღწია და რამდენად კმაყოფილი ხართ მისი ფუნქციონირები და მუშაობის? მოდი ასე გეტყვით, მაგა გასულ წელს ცენტრს ჰქონდა რამდენიმე პროგრამა და რამდენიმე პროექტი განახორციელა, ეს იყო ხალხური რეწვის მიმართულებით და რეწვის მცირე სუბიექტებს, მეწარმეებს შეუქმნა საგამოფენო სივრცეები სხვადასხვა საგამოფენო ცენტრებში. იყო ასევე ერთი დაფინანსებული პროექტი, რომელიც ეხებოდა სპორტულ გამაჯანსაღებელი ცენტრის მხარდაჭერას და იყო ასევე პროექტი, რომელიც უკავშირდებოდა რამდენიმე ტურისტული ჯგუფის შემოყვანას. მათი ფუნქციონირი და შედეგით რაც მთავარია. მე ვფიქრობ, რომ ის რაც დღეს
განხორციელდა და რაც დღეს გაცხადდა, ასეთი ფორმით ეკონომიკური პროფილის სიპების და აიპების კოორდინირება ერთ საქალაქო სამსახურში იქნება ბევრად უფრო ეფექტური, პროგრამები იქნება ბევრად უფრო შედეგზე ორიენტირებული და არ იქნება გარკვეული გადაფარები. მე არ ვამბობ, რომ დუბლირება ეს დღეს ისე გაჟღერდა თითქოს რამდენიმე სამსახურში ერთი და იგივე პროგრამა ქონდა, უბრალოდ თემატურად ერთი და იგივე პროგრამებზეა საუბარი. ეს თუ მოექცევა ერთი საქალაქო სამსახურის შემადგენლობაში, ვფიქრობ, შედეგი იქნება. ეს თუ მოექცევა, რაც უკვე გაკეთდა, იმაზე გეკეთებით. ეს მოექცევა, თუ არა, მოექცევა, ეს აუცილებლად. რაც გაკეთდა, იმით თუ ხართ კმაყოფილი. იცით რა არის ის მათი მუშაობის შედეგით, რაც ამ დრომდე გააკეთეს. ის საქმიანობა, რაც იქნა გაწეული, ვფიქრობ, არის გარკვეული შედეგის მომტანი, თუმცა არასაკმარისი, რომ ის შედეგი მივიღოთ, რაც ჩვენ გვჭირდება და ეს გამოთავისუფლებული რესურსები, თუნდაც პროგრამების კორექტირებით მიღებული დანაზოგი 2016 წელს მათი დაფინანსება იქნება მიმართული პრიორიტეტული მიმართულების კუთხით. რაც შეეხება გაზრდას გასულ წელთან მიმართებაში, ეს გაზრდა მართალია მოხდა გასული წლის ბოლოს, მაგრამ ხედავთ, რომ უკვე, ასე რომ ვთქვა, დაექვემდებარა კორექტირებას, რევიზიას და გაერთიანება ხდება საქალაქო სამსახურში. ანუ ჯამში ეს თანხები მიემართება დანაზოგებში, რომელიც მოხმარდება რამდენიმე პრიორიტეტულ მიმართულებას, როგორიც არის სოციალური და სამედიცინო პროგრამები, როგორიც არის დამატებით კიდე ახალი ბაღების მშენებლობები და ასევე ის ინფრასტრუქტურული მიმართულებები, რომელიც ჩვენ გვაქვს. ბატონო ირაკლიო, სტრუქტურული ცვლილებების შესახებ საბოლოო გადაწყვეტილება უნდა მიიღოს საკრებულომ, ხო? შესაბამისად თქვენ მოგიწევთ იქ მისვლას, მოგიწევთ სავარაუდო შეკითხვებზე პასუხის გაცემას, მოგიწევთ ოპოზიციონერი დეპუტატების მოსმენას ამავდროულად. ვთქვათ, მათ აინტერესებთ, ვინ აგებს პასუხს იმ დახარჯულ მილიონებზე, არამიზნობრივად დახარჯულ მილიონებზე, მოდით ასე ითქვას, რომელიც ალექსანდრე მარგეშვილის სააგენტოს შენახვაზე იყო ორიენტირებული. მაგრამ მე ვიტყოდი, რომ არამიზნობრივად დახარჯული მილიონები აქ არასწორი ფორმულირებაა, იმიტომ რომ დღეს რომ არის ეს ახალი საჭიროებები და ჩვენ არ გვქონდეს, ასე ვთქვათ, ფინანსური ამ ტიპის განცხადებები გაკეთდა ოპოზიციონერების მხრიდან დღეს. არა, ეს ოპოზიცია რა თქმა უნდა, ეხა უფრო მეტ განცხადებასაც აკეთებს და მათი განცხადებები ბუნებრივია პოლიტიკური ოპონირების თემა. ჩვენი პასუხი არის შემდეგი, რომ მე არ ვფიქრობ, რომ ეს არის არამიზნობრივად გაწეული ხარჯი, თუნდაც ამ 8-თვიანი არსებობის მანძილზე მას ჰქონდა გარკვეული აქტივობები, რომელმაც კონკრეტული გარკვეული შედეგები მოიტანა, გაუქმება მეწარმეობის ხელშეწყობის ცენტრის. ესეც არ არის ვებფრილოს სწორი ფორმულირება, ეს არის ინტეგრაცია ეკონომიკური პოლიტიკის საქალაქო სამსახურში, სადაც ნაწილი იმ საქმიანობისა გადანაცვლება მოხდება, ნაწილი პერსონალის გადანაცვლება მოხდება და სწორედ ეს მაინტერესებს, ოპტიმიზაციის შედეგად არჩებიან თუ არა, თქო, თანამშრომელთა ნაწილი მაინც არის თუ არა შესაძლებელი და სავარაუდოდ არჩებიან თუ არა. შემდეგ ციფრებს, სამი კონკრეტულად ეკონომიკური პროფილის მიმართულებით. სამი უცხების გაერთიანების შედეგად თუ დღეს ჩვენ გვყავს 122 ადმინისტრაციული თანამშრომელი, აქ საუბარია ადმინისტრაციულ პერსონალზე და არა ისეთ თანამშრომლებზე, რომლებიც შეიძლება სხვადასხვა საქალაქო სერვისებს აწარმოებდნენ დედაქალაქის მასშტაბით, 122 ადმინისტრაციული თანამშრომლიდან დაგვრჩება დაახლოებით 60 ერთეული. ამიტომ აქ იქნება გარკვეული კონკურსი და კონკურსის პირობების თანახმად საუკეთესოები შეირჩევიან ამ პოზიციებს. თანამშრომელთა ნაწილი გათავისუფლდება სამსახურიდან. სამწუხაროა. არა, გათავისუფლდება არა იმ კონკურსის პირობებით, ვერ მოხდება იმ პოზიციაზე, რომელიც იქნება ვაკანტური რეორგანიზებულ ეკონომიკური პოლიტიკის საქალაქო სამსახურში. თბილისის მთავრობის ხდომაზე დღეს კიდევ რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი განიხილეთ, მათ შორის იყო განაშენიანების რეგულირების წესებში შესატანი ცვლილებები, რაც გეგმავთ მერია, თუ შეიძლება ასე თქვას, ქაუტური მშენებლობების საკითხის დასარეგულირებლად, თუ არსებობს კონკრეტული გეგმა? ქაუტური მშენებლობების დასარეგულირებლად მზადდება თბილისის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა, რომელმაც უნდა დაადგინოს ის ძირითადი წესები, რომელიც იმოქმედებს თბილისში, თუმცა გენერალური გეგმის შექმნამდე დარჩენილია დაახლოებით 15-მდე პერიოდი და ამ პერიოდში რომ არ მოხდეს ქაუტური განვითარება, საუბარია დროებითი რეგულირების წესებზე, რომელზეც ახლა მუშაობს კომისია, რომელიც არქიტექტურ სამსახურთან არის შექმნილი და უახლოეს პერიოდში ის გარდამავალი, ასე ვთქვათ, დროებითი რეგულირების წესები იქნება წარმოდგენილი, გადაეგზავნება საკრებულოს და გახდება განსჯის და განხილვის საგანი. ეს იმოქმედებს მანამდე, სანამ თბილისს ექნება გენერალური განვითარების გეგმა. კიდევ ერთი საკითხი, ბატონო ირაკლი, დღეს დავით ნარმანიამ დაანონსა ორმოული სამუშაოების გააქტიურება. თქოს საინტერესო, ამ ეტაპზე რამდენი ქუჩის რეაბილიტაცია მიმდინარეობს და სამომავლოდ რამდენი ქუჩის და გზის რეაბილიტაცია არის დაგეგმილი? რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ძირითადი ტენდერები ამ კუთხით, როგორც გამგეობებს, ასევე კეთილმოწყობის სამსახურს აქვს დასრულებული. ანუ ზამთარი არის ის პერიოდი, როდესაც არის
იმები, როდესაც ხდება ძიმი კლიმატური პირობებია და ყოველთვის ხდება გზების დაზიანება და ახალი ორმოების გაჩენა, ამიტომ ეს არის ის პერიოდი, როდესაც ზამთრის პერიოდში დაზიანებული ინფრასტრუქტურისთვის, გამოსწორებისთვის და რეაბილიტაციისთვის იწყება სამუშაოები. მთლიანობაში რამდენიმე ახალი გზის მშენებლობა იგეგმება, მიმდინარე ქუჩების რეაბილიტაციაც არის დაგეგმილი და ეს ორმოული შეკეთებები, ეს არის მიმდინარე სამუშაოები, რომელიც მუდმივ რეჟიმში უნდა ხორციელდებოდეს. ვფიქრობ, რომ უახლოეს დღეებში უკვე დაიწყება და ნაწილი დაწყებულია აქტიურად უკვე ეს სამუშაოები და სადღაც, ასე რომ ვთქვათ, გაზაფხულზე ეს საკითხები ძირითადად იქნება. როდესაც ტენდერი ახცენენ და ვთქვათ, გამარჯვებული კომპანიები იგულისხმება მხოლოდ ორმოული სამუშაოების ვთქვათ, დასაჩქარებლად გამარჯვებულ კომპანიებს თუ კაპიტალური ნაწილიც? ძირითადად ორმოულებზე ეს პროცესი მორჩენილი, დანარჩენი ნაწილი ზოგი არის ხელშეკრულების გაფორმების პროცესი, ზოგი არის ტენდერის პროცესი, ზოგი არის პროექტირების პროცესი. აი, საგზაო საფარის კაპიტალურ შეკეთებას რაც შეეხება, ამ მიმართულებით რა ვითარება? ამ მიმართულებითაც რამდენიმე პრიორიტეტული ქუჩაა შერჩეული და აქაც ასე რომელი შეგიძლიათ გითხრათ? ეხლა კონკრეტულად ეს არის, თუ არ ვცდები, პეკინის წერეთლის გამზირები, შეიძლება ზუსტად არ მახსოვს, იმიტომ რომ ეს მარჯვენა და მარცხენა სანაპიროებთან დაკავშირებით. ესენი როგორც მე ვიცი, არ არის ამ ეტაპზე პრიორიტეტულ გეგმებში. ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო. 20-30 შეკითხვებს ირაკლი ნექვინაძე პასუხობდა. ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ ზვიად ხელიძის საავტორო რეპორტაჟი დაგველოდით.